მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ account-ზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი. ბახაკი განახებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, ჩემ შემთხვევაში არის Melfly Hopi. და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, ჩემ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ ჯგუფში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისე საიტზე და დააწყებით confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებას. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემი სახელია Melfly Hopi და დღეს შემოგთავაზებთ Roblox-ის ახალ ვიდეოს ჯერთან დაკავშირებით და მოგეთვით ჩვენს არხს ხშირად ადევნებს თვალს და პარალელურად გვადევნებს თვალს ჩვენს მეორე არხზე. მიხვდებოდა რომ კამერა შეუცვლელად კუთხე და გადაწყვიტეთ რომ ცოტა ხანი კამერა ისე დაგვეყერებინა, ვფიქრობ რომ ძალიან კარგი არის და თქვენს გარკვეული წარმოდგენა შეგექნებათ ჩემს ოთახზე. რამე თქვენს კომენტარებში დაწერეთ რას ფიქრობთ, როგორ არის კამერა, მოგწონთ თუ არა. მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ და not bad bro. რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს, დღეს შემოგთავაზებთ ანუ სტანდარტულ ვიდეოს, ხვდებით მანამდე კიდე დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ცალისხლეკი რომ არ გამოდოთ მომავალი ვიდეოები. პლუს ეხლა უნდა ნახო რამდენი გამომწერ მყავს, ესე კაი ხანია ჩემს Roblox-ის გამომწერები არ მენახავს. აბა დამალოდეთ. ხო. საინტერესოა. კი. ფელი გამადა დამადგა ბიჭო. ხო არ მეღადავებით ბიჭო თქვენ. რეფშვებით. რატო აგრესიულობ? ხო, ეს რა ქვია? გაჩერე ძმა. ჩემი დედას ვიცავარ. What? სამი კაცი დავაპატიმრე ზედიზე და ბიჭო. რა ხოდზე ვარ? ხო არ მეღადავებით. აი ეს შეგიძლიათ დაკლიპოთ. აი ესეთი თამაში ძალიან შვიდა. სამი კაცი გავაგორე. იმენა გავაგორე. ხო. ძალიან მალე 13 საათში სრულდება სეზონი. ხო, პლუს ამ ვიდეოში მაგარი სიახლეებია, ეგეც გაითვალისწინეთ. ამიტომ ვიდეოს გადახოვას არ გირჩევთ. ხო და 13 საათში რჩება სეზონი. 13 საათში. მე ვერანაირად ვერ მოვასწრებ ამის დამაქსვას, მაგრამ სეზონი რომ მორჩება, გონი რომ გამოწერება დამიწესო, შეიძლება მე ამანქანის კედვასო. არ ვიცი რამდენად შევძლებ, მაგრამ თუ შევძლებ მაგარი იქნება. აბა ეხა 10 ლეველზე ადიხარ და მე რა უფასოდ გაძლევ სამანქანას როგორც გავარკვიე და შესაბამისად ყიდვა შეგვეძლება სავარაუდოდ. თუ არ და მე ვიყიდი, პრობლემა არ მაქვს თანხას ანაკლოშირებით. ხო და შემდეგ სეზონში გაირკვევა ეს მანქანა რას წარმოადგენს. ხვდებით? ანუ რა მნიშვნელობა იქნება უფასო დავიღებთ, არ ავიღებთ, ან თანხა ეგერება, რაღერ, მაგრამ მე მგონი აზრით, ჩემი აზრით ეგერება 500-ს. უკაცრავად მირეკავე რა, რა გინდათ ახლა ვიდეოს რო ვიღებ რა. კომოკეთ ესა რა ქვია, ფირცხები ჭმენეკავდა რა, რომ PUBG გავსტრიმოთო მეორე არხზეო და რო გადაიღებ მაგ ვიდეოს, მე თვითონ ბაზარი არ არის. ხო და მეორე არხზე ხშირად მიტარდება ხოლმე სტრიმები რა და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ მარიცით ჩემი მეორე არხი. მე არიცით, მართლა არიცით, ეგა რა უქნათ, ეგა ყველამ ხო არიცის. მარტივია რა, რომ მომაგნოთ. Melfly Hopi ჩაწერეთ YouTube-ში, Melfly Hopi. ჩაწერეთ და პირველივე სამოგიგდებთ ჩემს არხს. გადმოხვალთ 95500 გამომწერი მყავს ამჟამად. გადმოხვალთ შეიძლება ზედმეტი პრობლემის გარეშე და იქ სტრიმავ ხოლმე PUBG Mobile-ს. საკმაოდ ხშირი სტრიმებია მე დააღნიშნო. გადმოდით, მასვენა ცვალე გადმოდი და კაი სიტუაცია გვაქონა ექსტრემებზე ვერთობით და ეგ არის და ეგ ეხეს რას აპირებს მამ. ზარო. მე სამაგ სამი კრიმინალი უნდა დავაპატიმრო და შეიძლება რომ დაგაპატიმროთ. მოდით რა. ნუ გამიგიხართ ბიჭო. თამაში მინდა. თავიჭკვით მესურს ეს. თავიჭკვით. გამიჩერე რა. ძმა. ძმა გააჩერე ძმა. ძმა. გამიჩერე რა. ეს დავაპატიმრე იდეაში, მაგრამ წყალში ტაზებს გავარ, აუ. რა თქმა უნდა წყალში ტაზები მომენტ ესეც დავაპატიმრებ.
ორი კაცი დააპატიმრეთ უკვე. იმსახურებდნენ დააპატიმრებას ჩემი აზრით. მე ახი იმსახურებდნენ ყველა ვარიანტში. რასაც ესენი ჩალიჩობენ, არ შეიძლება, არ შეიძლება. ესეც ჩვენი მანქანა უნდა წაიყვანოს ღამის წესით და რეგეთ მაგრამ რასაკეთებს წარმოდგენა არ მაქვს. ოკეი, აკეთგენაც პოლიცია და მგონი დრო რომ სერვერი შეცვლით, იმიტომ რომ მოდი ჩერეს დავაპატიმროთ, მე შეცვლით სერვერს, რა თქმა უნდა, უფასო მისია. მოდი მოდი ძმა, უფასო მისია მაგდა, მალობა, ფადრობა გაიხარე, გაიხარე. შეგვისულა ძალიან მარტივად რა. Вообще XP რა ცოტა მოგცა და ამღამით 40 XP-ო და ნახე რა ცოტა მომადა. დაწერეთ კომენტარში თქვენ თუ მოასწარეთ ასე და მისიების კეთება და რამე რომე. მე ხე მანამდე კიდე სერვერ შეცვლი რა. ანუ მისების კეთებაში ასულს ხომ, ანუ ყველა მისია თუ გააკეთეთ და სეზონ 10-ის, კი არა, სეზონ პირველის, რა სეზონ პირველის 10 level თუ აიღეთ რა. ა სეზონ 10-ის, სეზონ პირველის მეათე დონე level თუ აიღეთ. დაწერეთ კომენტარებში, მანამდე კიდე მე ხა სერვერ შევცვლით, სანამ შენ კომენტარს წერ და მია ლაიქე ბრო, მია ლაიქე. შემოვედით მეგობრებო, სერვერზე ახეთ არაფერი ზეთი განსაკუთრებული არ ხდება. სიწყნარია, ხალხიც არ არის, მაგრამ აქ ეხა ჩვენ უნდა გავაკეთოთ პრობლემის ჩაჩუტვის მისია. ხო და მოკლედ ეხა დღეს რა ხდება და რაღაც სიახლეებზე უნდა გესაუბროთ. და წეგან სერვერს რო ვცვლიდი, მეილზე მომწერა ვიღაცამ, რა რუსი იყო, რა ვიცი მე და ბიჭო რაღაცა მეილზე რაღაცა ტექსტი მიბმული, გაიგეთ? და ისა რა ქვია, პლუსი იყო მიბმული, რაღაც ფაილი, HTML ფაილი. გადავედი მაგ ლინკზე და არაფერი არ იყო, გაიგე? ანუ წესით რაღაცა მე მიგონა რაღაც კონკრეტული ტექსტი იქნებოდა, გაიგე? და HTML ფაილი თქო წესით ინფორმაცია. HTML ფაილია, იდა შეიძლება ინფორმაციის მოპარვა, მაგრამ თავარი აზრი მაგის ის არის, რომ გადამიყვანა საიტზე სადღაც. საიტი არ იყო რე, რაღაცა ის იყო რა. ანუ არაფერი არ იყო რე, ცარიელი ეკრანი იყო რა და გადამიყვანა მაგ საიტზე თუ რაცაა. ანუ ვაფშე ეკრანი სულ თეთრი იყო რა, ეკრანი რა, ანუ თვითონ ის ტაბი სადაც გადავედი და ბიჭო იმედია რომ რაღაცა სკამი არისო და ჩვენი პაროლები და ისინი არ მიუვათ რა. ხოდა თუ მიუვატკეთ და ეგრევე YouTube-ს დაუკავშირდებით და YouTube-ი ჩაერევა და გუშველის ყველა ვარიანტში. მაგენ აღდათ პრობლემა არ არის, მაგრამ პროსტა მაგრად გატეხავს ახლა ჩვენი ინფორმაცია, ნუ ინფორმაცია რომ მივიდეს მესამე პირს და იმიც ვიქონებ რომ ასე არ იქნება და იმედია რომ შვიდობით იქნება ყველაფერი და ჩვენ YouTube-არხს არ დაგვახებენ. ვაი ეს კამერაობენ ხოლმე სასტავ რა. სამწუხაროდ ეს უცხოელები და კიდევ ერთხელ აქ იქნება სიტუაციას, აი მეილზე მომწერა ტიპმა და გეგონება ტექსტ დოკუმენტი რაღაც ფაილი არისო რა. გადავედი, ამეთქი არაფერი ისეთი არ იქნება, თქო, გადავედი, არაფერი არ იყო, სულ თეთრი იყო ტაბი, ანუ არსად არ გადამიყვანა ფაქტობრივად. მოგეთ ცალკე გვერდი გაიხსნა და შევედი იქ და ანუ არაფერი არ მომხდარა ვაფშე. ნუ გამოვედი ასნა. გავდიშე. მოდა ჯავიც ახლა იმედია ჩვენ ინფორმაცია არ მივუვათ ჩვენ YouTube არხთან დაკავშირებით და რა თემა ის სხვა მეილზეც მომწერეს ეგ, მაგრამ საიდან მომაგნებდნენ იქაუ წარმოდგენა არა მაგ გასასტავ. იმედია რომ არაფერი არ მოხდება. მაგრამ მაგარი ავნერვიულდი, მე მაგარი ავნერვიულდი. სერიოზულად გეუბნებით. კაი, ეგ არაფერი რა, კომენტარებში დამიწერეთ ახლა თქვენ რას ფიქრობთ. აი ამ ახალ მანქანასთან დაკავშირებით, აი რა რაფასი ექნება და რა ცვლილებები იქნება ახალ განახლებაზე ამ მანქანასთან დაკავშირებით, მე პირადად ძალიან მაგრად მაინტერესებს და არა რა, მაინც აი ამ YouTube არხის თემაზე მეფიქრება, გინდა არ გინდა რა. გინდა არ გინდა. რაც ცუდი რაღაცა გაგვიკეთა იმ რაცამ, ჰა? აი ეს კიდე არიღება, ხო? ხო, ნუცა ვერცუთი. აი რაღაცებს შეომოწოფე მანამდე დამალოთ ცოტა. კარგით მეგობრებო, დავიწერათ ჩვენ აქეთკენ არაფერი არ ხდება, ხა აქ მოუკვდებით, მაგრამ it's okay. მოიცა მოუკვდით. კაი, სერვერი ჩვეულთ აზრი არ აქვს რა. ახლა სერვერზე შემოვედით და აი აქ ცრულის მშვიდია. არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. მაგრამ მე დაგეთათ რომ სწორ ადგილას მოხდით პრომოკოდთან დაკავშირებით ზუსტად რამდენიმე წუთში გაიგებთ პრომოკოდს. ო, რა შეიძლება პრომოკოდს მეგობრებო, პრომოკოდი არის speedwell. აი ასე იწერება s p e e d c l l SPEED CLL. ანუ speedwell. გააქტიურეთ პრომო კოდი აღწერაში მითითებულ ბმულზე მეგობრებო, robux.gg-ზე
აღწერაში ამოიკითხო თქვენ rbh.rbh.ctf გადახვალთ მათ ჩაულებრივად და დარეგისტრირდებით და მოკლედ მე პრომოკოდში შეიყვანთ speedwells გააქტიროთ 5 რობუქსის პრომოკოდს, მაგრამ ნუ რო დარეგისტრირდებით რაღაცა მაგათი YouTube არხსაც გამოიწერთ იქიდან და მე რა შეთავაზებს გააკეთებთ როგორც ვიდეოს დასაწყისში ვააკეთებთ ხოლმე ნუ ინტროში რო ვამბობთ ხოლმე და ჩაულებრივად მეგობრებო გააქტიურეთ პრომოკოდის speedwelli და წაიღებთ 5 რობუქსის პრომოკოდს. შემდეგი პრომოკოდი იქნება 24600. ამიტომ უყურადღებო ადამიანი, თუ ვერ მეიქნება და დაგვიწერეთ თქვა რომ რატო არ თქვი პრომოკოდი და რაღაცა უთხარით რომ მეტი ყურადღებით იყვნენ და აი ამ ვიდეოშია პრომოკოდი. იმიტომ რომ იცი ახლა მე რაწი ამდენ გამოწერზე ახვედი და რატო არ გვევნები პრომოკოდს, არა და პრომოკოდი ნათქვამი მქონდა. მოკლედ მეგობრებო, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება ჯელში, მინდა აღნიშნო და მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო. აბა თქვენიც დიდი მადლობა ყველას თანადგომისთვის და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა ჰე ბრო. ძალიან ენა, მაგრამ it's okay. აბა ჰე.